გაიცანით პატარა ევერლი ტატუმი. ამ სათაურით გამოჩნდნენ ცნობილი მსახიობის, თეფაფის და მეჯიკ მაიკის თარიშ, ჩენინგ ტატუმის ფოტო სოციალურ ქსელში, რომელზეც ჩენინგი, მისი მეუღლე მსახიობი ჯენა დიუან ტატუმი და მათი ერთი თვის ქალიშვილი არიან გამოსახული. სურათი პატარა ევერლის ფართო საზოგადოებაში პირველი გამოჩენაა. გოგონა 31 მაისს მოევლინა სამყაროს, თუმცა აქამდე პაპარაცებმა მისი აღბეჭდვა ვერ მოახერხეს. Ოჯახურ სურათზე რამდენიმე კომენტარიცაა დართული. ჩემი პირველი მამის დღე ჩემს გოგოებთან ერთად, წერს ცნობილი მსახიობი, რომელიც მამა 33 წლის ასაკში გახდა. სურათზე უსაყვარლეს თეთრ კაბაში გამოწყობილი პატარა ევერლი კომფორტულადაა მამის კალთაში მოკალათებული, მშობლები კი ქალიშვილს უყურებენ. იგივე ფოტო გამოჩნდა ჯენას ფეისბუქის გვერდზეც სათაურით „პირველი მამის დღე ჩვენს პატარა ანგელოსთან ერთად“. შეგახსენებთ, რომ ჩენინგ ტატუმმა და ჯენამ ერთმანეთი ცნობილი ფილმის „თეფაფის“ გადაღებებზე გაიცნეს და მალევე საზოგადოებაში ერთადაც გამოჩნდნენ. წყვილი 2008 წელს ჰავაის კუნძულებზე დაინიშნა, 2009-ში კი უკვე ოფიციალურად იქორწინეს. ევერლი მათი პირველი ქალიშვილია, პატარა ამა წლის 31 მაისს ლონდონში დაიბადა. რაც შეეხება თავად მსახიობებს, ჩენინგ ტატუმის მონაწილეობით 2013-2014 წლებში ეკრანებზე უკვე 4 ნამუშევრის გამოსვლაა დაგეგმილი. ჯენა კი კინოსამყარომ სწორედ თეფაფის მეშვეობით გაიცნო. პროფესიით მოცეკვავის კინოკარიერა არც ისე კაშკაშაა, თუმცა ეს უკანასკნელი ამჟამად რამდენიმე ტელესერიალშია დაკავებული და უკვე მთავარ საქმედ დედობას ირჩევს.